სამშობლო სიყვარულის თვითმკვლელობის ისტორია, გოგონა, რომელმაც წინა დღით აფთიაქში იყიდა 100 აბი სხვადასხვა დასახელების წამალი, 9 ლიტრიანი წყლით ის დალია და თავი მოიკლა გოლთეთში იმ ტერიტორიაზე, სადაც მანქანა იპოვეს. იმავე საღამოს დაახლოებით 8 საათზე ჩემთან დარეკა წყარო. უცხოური მომწერა უფრო სწორად, ზუსტი რომ ვიყო, ნომერი არის უცხოური, ამერიკული პირდაპირ გეუბნებით, შტატიც ცნობილია და ეს იოლად გადასამოწმებელია, რომელმაც დამისვა მეკითხვა. აგრძელებ თუ არა ბაჩალიაშვილის საქმეზე მუშაობას. ჩემი დადებითი პასუხი შემდეგ რომ ვაგრძელებ, მითხრა რომ მან გადაწყვიტა მომაწოდოს ინფორმაცია იმის თაობაზე, სად დაიწყო ბაჩალიაშვილის ტრაგედია, რომ ის ადგილი, სადაც მანქანა იპოვეს, არის ბოლო ადგილი რეალურად და დასაწყისი არის სხვაგან. და ამის შემდეგ ის მე მიგდებს ლოკაციას, ეხლა ლოკაციის წაკითხვა და საკადასტრო კოდი შეიძლება, ნომერს არ ვიტყვი, იმიტომ რომ არა, ნომერი არ მაინტერესებს. 84-03-014. ეს არის საკადასტრო კოდი. ამ საკადასტრო და მითხრა რომ ამ საკადასტრო კოორდინატები დიახ იძებნება ვილა ალგეთი. დავიწყე და დამისახელა 3 გვარი. სამივე მათგანი პირდაპირ გეუბნებით რომ ვიტყვი ახლა რა თქმა უნდა გვარებს და დეტალურად მოვყვებით, დავიწყე გადამოწმება. გადამოწმების შედეგად აღმოჩნდა რომ დიახ ეს საკადასტრო კოდი არის ნამდვილი და დიახ ამ საკადასტრო კოდზე ნამდვილად არის ვილა ალგეთი. ვილა ალგეთის მეპატრონე გახლავთ ვინმე გიორგი ღარიბაშვილი, დეტალურად მოგახსენებთ ვინ არის, რა არის და როგორ არის დაკავშირებული სხვადასხვა მახინაციებთან და მათ შორის ქართულ ოცნებასთან პირდაპირ. დაინტერესებული პირად ძველი რეესტრის მონაცემებით თოხონ დაახლოებით ტერიტორიულად მე მოგიყვებით. ზუსტად ეს არის დაახლოებით 100-150 მეტრი შემთხვევის ადგილიდან, შემთხვევის ადგილი ჭყალებში ყოველ სკოლის ხმებ იმ ადგილს, სადაც იპოვეს ბაჩალიაშვილის მანქანა. დაინტერესებული პირი, ვინ? ქართული ოცნების დეპუტატი გურამ მაჭარაშვილი, რომელიც აი ამ ქონებასთან მიმართებაში ეს ოფიციალურად რეესტრი იძებნება. დაინტერესებული პირი, რეესტრში იპოვე ქართული ოცნების დეპუტატი, როგორც რეგისტრაციაში დაინტერესებული პირი. არა, წყარომაც დამისახელა, რომ ამ საქმესთან გიორგი ღარიბაშვილთან პირდაპირ კავშირშია, მათ შორის ამ ქონებასთან დაინტერესებული პირი. გურამ მაჭარაშვილი არ არის ქართული ოცნების რიგითი დეპუტატი. ის ქართულ ბანკის იურიდიული სამსახურის ყოფილი უფროსი გახლავთ. ასევე დასახელებულია გელა ანდრიაშვილი, მე ვიპოვე უпростоრად თეიმურაზ ჯავახიშვილი. თეიმურაზ ჯავახიშვილზე მოგახსენებთ ქვემოთ და მაგრამ ყველაზე მთავარი, ამ ლოკაციაზე ნაპოვნი ეს ჩვენი ვილა ალგეთი დატვირთულია იპოთეკით და სად არის დატვირთული? ბანკ ქართულში. რა მითხარით? კი. ბანკ ქართულში. რაც შეეხება თეიმურაზ ჯავახიშვილს, თეიმურაზ ჯავახიშვილი გახლავთ კრიმინალური წარსულის პირი, რომელიც ასევე პირდაპირ არის დაკავშირებული გიორგი. ეს დღემდე დეპუტატია? დეპუტატი იყო ყოველ შემთხვევაში, ხდა არ ვიცი. ბანკის ყოფილი თანამშრომელი და მინიმუმ ყოფილი დეპუტატი, პარლამენტის წევრი, დიახ. და თეიმურაზ ჯავახიშვილი, რომელიც არის საკმაოდ მძიმე წარსულის შავ სამყაროსთან დაკავშირებული პირი, ის არის ალიანსში გიორგი ღარიბაშვილთან, შემდგომ გავურკე დეტალები და ამაზე მე მოვყვები. აი ამ წყაროს ინფორმაციის შემდეგ მე მქონდა ჩართვა ვახსანაიასთან, მეორე დღეს არასამუშაო დღეს, ანუ ერთი კვირის წინ დამირეკა თბილისის პროკურატურის. მოკლედ მოვყევი ეს, რომ წყარო მომაწოდა ინფორმაციის გადამოწმებას ვერ ვასწრებ, მხოლოდ ვიცი კოორდინატები და ვიცი 3 გვარი. ამის შემდეგ მე მირეკავს თბილისის პროკურატურის გამომძიებელი და მე მას ვეუბნები, რომ სამშაბათს ვამთავრებ შებულებას, ბრუნდები თბილისში, მზადა ვარ გამოძიებასთან სათანამშრომლოდ, მითხრა, რომ არა, სასწრაფოდ გადაუდებლად უნდა გამოკითხოთ Facebook-ის მესენჯერის მეშვეობით. გამომკითხეს და როგორც მე ჩვენ გაირკვა, ერთი კვირის განმავლობაში პროკურატურა ნამყოფიც კი არ არის ვილა ალგეთში. უთხარით ვილა ალგეთი? ყველაფერი უთხარი. ერთწოთ რო ვიცოდეთ პროკურატურამ რა ჩაიდინა. მე ვიცი რა ჩაიდინე შარშან ამბავი. კი ბატონო ვიცი. რა მოუყევი პროკურატურას? პროკურატურას მოუყევი. არ გადაამოწმა. არაფერი არ გადაამოწმა. პროკურატურას მოუყევი ყველაფერი. მივაწოდე საკადასტრო კოდი, ვილა ალგეთზე ვუთხარი, ყველა გვარი დავუსახელე, მათ შორის მივეცი ოფიციალური განცხადება, რომ იპოთეკაში ეს ქონება იმყოფება ბანკ ქართულში და ამასთანავე ვუთხარი, რომ მე უცხოეთთან დამიკავშირდა და მივაწოდე ტელეფონის ნომერიც. იმიტომ რომ ჩავთვალე, რომ გამოძიებისთვის ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია. წყაროს ტელეფონის ნომერი. დიახ, წყაროს ტელეფონის ნომერი. ყველაფერი მივაწოდე, იმიტომ რომ წყაროს ხელმისაწვდომობა არ აქვს და ვერც ვერ უზავენ პრინციპში, იმიტომ რომ ამერიკული ნომერია სავარაუდოდ. რატომ? იმიტომ რომ იგივე რა მოქმედებები ჩავატარე მე შაქარაშვილის საქმეზე, ვერონიკა სთან დაკავშირებით ერთ-ერთ მოწმეზე, რომელსაც აღმოჩნდა მე რასაც ჩავხედე საქმის მასალებს, რომ ხან თავარ არხთან დაკავშირებდნენ და ხან ელისე ბილანძესთან ჩვენ ეს ვიცით. ამიტომ ესე იგი სრული პროდიუსერი გურამ მაჭარაშვილი ახლად
პარლამენტის წევრია. ხო, და რეალურად ნახეთ რა ხდება, აი, და რა გავაკეთე ტრადიციულად, რასაც ვაკეთებ ხოლმე ასეთ შემთხვევაში, პირველი რომ პრევენცია, დანაშაულის დაფარვა, მნიშვნელოვანი ინფორმაციის დაფარვა და ასე შემდეგ. მოდი მაჭარაშვილი მაინც შეიძლება ეკრანზე. და ამის შემდეგ ვაკეთებ რას, ჩამოვდივარ და მივდივარ ვილა ალგეთში და აქ იწყება მთელი თავგადასავალი ვილა αλგეთში, რასაც ჩვენ პოულობთ ყველანი ერთად. ამბავ. სამივენი ერთად. ანუ ეხლა უკვე თქვენი მოგზაურობის ამბავს. ფაბულა დანაშაულის სავარაუდოდ ასევე წყაროს მიერ მოწოდებული, ოღონდ ეს ის წყარო არ არის. თამარ ბაჩალიაშვილი რომ შარშია, ჩვენ ეს ყველა ვიცით, ეს ეთყობა მის მდგომარეობას, ეს ეთყობა ყველაფერს, რომ ის ფსიქოლოგიური ეს შარშია ნიშნავს იმას, რომ მას მინიმუმ ძალიან ძიმე საქმეში მონაწილეობა მშობლებს პირდაპირ ღია ეთერში გადაცემაში რომ ჩემი აზრით ის მუშაობდა სუსზე, მუშაობდა არც თუ ისე კანონშესაბამის საქმიანობაზე, მაგრამ ეს ნუ დაგაკომპლექსებთ, ეს ნუ გამოიწვევს თქვენში მართლებას, ეს არ ნიშნავს, ხო, ჯერ ერთი და მეორე არავინ არ იცის რა ფორმით აიძულეს ისე თანამშრომლა. ამის შემდეგ მივდივართ, ხდება რა? ჩემი ერთ-ერთი წყაროს ინფორმაციით ვილა მას ლოკაცია აქვს მიცემული საკალმახე. შეხვედრა არის დათქმული საკალმახეში, საკალმახესთან. გოგონა მიდის ამ გზაზე, იქ არსებობდა პირველსავე დღეს. ფეისბუქში წერე რომ თლად კომიტეტის თავმჯდომარეა, ის ადრე კახიანი იყო, ანუ წესების და პროცედურების. ხო, არის, გავლენიანი პირია. მოკლედ, საბოლოო ჯამში გოგონა საკალმახეში ან საკალმახესთან. იქ არსებობს თვითმხილველი, რომელმაც პირველ დღეს თქვა რომ მან შენიშნა ბაჩალიაშვილის მანქანა ამ გზაზე. წარმოდგენა უფრო რომ კონდეს და ჩვენ მოგვიწევს აუცილებლად იქ ჩასვლა ერთი ვოიაჟით, როგორც ხეთაში ვგრძნობ. ეს არის ზუსტად 50 მეტრიდან ჩასახვევი ხელმარცხნე და გადის უკანა მხარეს, სადაც იპოვეს თამარ ბაჩალიაშვილის ავტომანქანა. გზა მიდის. აგერ შეგიძლიათ ნახოთ ბატონი გურამ მაჭარაშვილი. ერთი კვირა მის გვარს ვასახელებ და არანაირი რეაქცია მას. მისამართი ლაგოდეხი 26 მაისს ხო, გასაგებია, რაც ხდება. აგერ არის ბატონი გურამ მაჭარაშვილი. გზა, წარმოდგენა რო გქონდეს, გზა ჩადის შემთხვევის ადგილიდან, მანქანის პოვნის ადგილიდან 50 მეტრში ხელმარცხნივ, პრაქტიკულად უკანა მხარეს მოასფალტებული გზა ტყეში მიდის ვილა ალგეთამდე, მაგრამ ამ გზაზე გახლავთ შემდეგი ამბავი. მოდი ასე ვთქვათ, ვილა ალგეთში დაიბარეს თამარ ბაჩალიაშვილი. დაიბარეს საკალმახეში. საკალმახე იყო ორიენტაციის ადგილი. ამიტომ აღმოჩნდა ის ადმირალში. საკალმახე, ცნობილი საკალმახე ადმირალი იმ გზაზე არის, ცნობილი საკალმახე არის ადმირალი. ადმირალში ხდება. სხვაში დაიბარეს და სხვაგან მოხვდა. არა, გასავლელშია ადმირალი, ვარ დაგაბნიოთ, იმან შეუხვია ამ საკალმახეში, მოხდა კამერების არეალში. სადაც დაიბარეს? არა, კამერების არეალში მოხდა, მაგრამ მიხვდა რომ ეს არ არის შეხვედრის ადგილი. ამის შემდეგ გაფუჭდა იქ კამერები. ერთი წამით ელისო ახლა. შევხვდით პროკურორი, პროკურორი შენ გიყვარს ხო ჩემ პროკურორობა. საკალმახე ადმირალში მოხდა შემთხვევით. რატომ? იმიტომ რომ იყო გზაზე, იმიტომ რომ შესამჩნევია და მივიდა. საკალმახე პროკურორი იკითხა საკალმახე და მოქმედი რაღაც იყო ის მიასწავლეს. რომელიც უფრო ცნობილია. იქ არის კამერები. იქ არის კამერები. მუდმივად ჩართული. მაგრამ ეხლა გვეუბნებიან კამერები არ მუშაობს 4 წელია, თურმე კამერებს არ უმუშავნია. გავიარეთ. მივედი, არა, ვერ გავიარეთ ჯერ. მივედით ადმირალში, ადმირალში გამოვიდა ვიღაც ანატოლი, დაცვა მისი, რომელმაც სადაც ვეკითხები ძალიან მარტივ რამეს და 20 წელია რუსულად არ მილაპარაკია და ქართულენოვანი არის და მომიხდა ყველაფრის ერთად გახსენება მე მგონი და მე მას თხოვ კამერების თაობაზე ინფორმაცია, სად არის კამერები. ის მეუბნება რომ ხა გამოიძახებს პატრულს, იმიტომ რომ მომაშოროს ამ ტერიტორიიდან რომ არ გადავიღო და ასე შემდეგ. მაგრამ საუბარში მეუბნება ძალიან არ შეიძლება გადახება. საუბარში მეუბნება ძალიან საინტერესო ამბავს. არ შეიძლება. ასე. და დირექტივა აქვს მიცემული ჟურნალისტებს არ უნდა დაელაპარაკოს, არ უნდა შეუშვეს კამერები არ უნდა. მივიდეთ, იმიტომ რომ სტრატეგიული ობიექტი ხო არ არის საკალმახე. უფრო მარტივად მივალთ, უფრო მარტივად გეტყვით ფაქტს. ამის შემდეგ ის ლაპარაკში მეუბნება რომ იცი რა კამერები პოლიციამ ჩამოხსნა და ექსპერტიზაზე წაიღო. როდის არა კონკრეტებს და მე მუქრება რომ დარეკოს პატრულში. მე ვეუბნები რომ დარეკე პატრულში, დაგელოდები, ველოდები და ვეუბნები რომ 112-ში უნდა არ გიკონკრეტებს? არ მიკონკრეტებს. 112-ში უნდა დავრეკო. კი ბატონო, 112-ის ნაცვლად ის რეკავს კერძო პირთან. ვისთან? ვისთან? პოლიციელ კახა ბერიშვილთან. ჩვენ გვაქვს მისი თუ შეიძლება გამოვიტანოთ პოლიციელი კახა ბერიშვილი? კახა ბერიშვილი, რომელსაც ეუბნება რომ აქ არიან მოსული ჟურნალისტები, ახლა ბერიშვილმა არ იცის რომ ელისო კილაძეა მისული ჩე. აქ არიან მოსული ჟურნალისტები, რომ უნდა გადაღებას უკრძალოს, მაგრამ ის მაინც ნახეთ, აი რაღაცა მარიაშობს ავტომატით. უი. ხო. ფლად პოლიციის მსგავსი არსება არ არის ელისო. ხო.
თლად პოლიციელის მსგავსი არსება არ არის. ხომ მეთანხმები? ამის შემდეგ ვეუბნები მას და მაძლევს ტელეფონს, ეხლა ეს ანატოლი რომ დამაშინოს უნდა კახამ რომ მომშორდე ამ ტერიტორიას, კახას ვეუბნები რომ ელისოვარ კილაძე, მეუბნება რომ მიმართეთ პრესენს, მე ტრადიციული ტექსტით. შენ ვიხარ თქო, რატო გირეკავენ შენ თქო. რა თქმა უნდა, რომ არანაირი პრესენს, ეხლა მითხარი ვინ ხარ მეთქი შენ, რომ კერძო ობიექტის, კერძო დაცვის თანამშრომელი პოლიციელს გირეკავს და გაფრთხილებს რომ მოაშორო მას ჟურნალისტებს. გამითიშა. ამის შემდეგ მე ვიღებ ტელეფონის ნომერს. ბოლოს მოგიწევ შენ პრესენს მიმართო მე მგონი. ხო, არა, არასოდეს არ მიმართავ პრესენს შევხვდებით მე მომდევნო ცხოვრებაში ციხეში. როცა დააპატიმრებენ მას, არა. და მე მასზე დავწერ. და ამის შემდეგ ხდება შემდეგი ამბავი, რომ ვრეკავ კახა ბერიშვილთან მე თვითონ ჩემი ტელეფონის ნომრით. ეს არის გადაღებული. აი ამ კაცრო აბრაზნისთან ვარიგი ასე რაღაცა უფრო საიშინელება. ამის შემდეგ მე მასთან ვრეკავ და ვეუბნები რომ ვარ ელისო კილაძე და ვითხოვ განმარტებას რატომ დარეკა კერძო ადმირალის თანამშრომელმა და დაცვის თანამშრომელმა რატომ აქვს მას თქვენი ტელეფონის ნომერი და რატომ დარეკა შენთან ვინ ხარ და რა თანამდებობაზე. ნუ გვარი და სახელი ტელეფონის ნომრით გავარკვიე მე რა თქმა უნდა ეგ არ მითხრა და კიდე გამითიშა ტელეფონი. რომელი განყოფილების პოლიციელი? იქაურია, ადგილობრივი. თეთრი წყაროს პოლიციელია? თეთრი წყაროს პოლიციის სამმართველოს თუ რაღაც საეგეთი, რაც ვიცი. ამის შემდეგ ვიღებ ტელეფონს და ვრეკავ გენერალურ ინსპექციაში, ოფიციალურ შეტყობინებას ვტოვებ, ეს ყველაფერი გადაღებული მაქვს და ვეუბნები რომ აი ესეთი ამბავია, ეს არის კვალიფიკაციაც უთხარი ჟურნალისტურ საქმიანობაში ხელი შესვლა და გაარკვიეთ ვინ არის ეს კახაბერიშვილი, მიიღეთ ეს შეტყობინებათ ოფიციალურად, ეს არის ჩემი ტელეფონის ნომერი და დაიწყეთ ფაქტზე გამოძიება. როგორც ეხა არც ერთ მათგანთან არავის არ დაურეკე, რა თქმა უნდა, არავის არ დაურეკე. ასე მთავრდება ჩვენი ვოიაჟი ადმირალში და შემდეგ უკვე ვილა ალგეთი. ვილა ალგეთი მდებარეობს 150 მეტრში დაახლოებით ადმირალისგან. ანუ გოგონა ალგეთამდე მივალთ, მე სხვა შეკითხვა მაქვს. თუ იყავით იმ საკალმახესთან, რომ სადაც იყო დათქმული შეხვედრა? კი, ვიყავით. ვილა ალგეთის უკან არის ეს მეორე საკალმახე. შეკითხვა მაქვს. კი. საკალმახე, სადაც იყო მოდი ჯერ ვილავა ჩვენო თბილის ფოტოც მე მგონია რომ გვაქვს. ჩვენო თბილის ფოტო. და უფრო ცხადი გახდება რატომ არის ეს ადგილი ყველაზე მნიშვნელოვანი იმისთვის, სადაც შეიძლება და ყოველდღე ფოტო არ გვაქვს, პროდიუსერი მე უნდა ვთქვი. ნუ ნახოთ ყოველ შემთხვევაში თუ არის ვაჩვენებთ. არის თუ არა საკალმახე, რომ სადაც იყო დათქმული შეხვედრა აღჭურვილი კამერებით. ზოგადად ოდესმე ყოფილა თუ არა? ზოგადად ოდესმე ვილა ალგეთი იყო აღჭურვილი კამერებით. ამ მომენტისათვის. აი სადაც უნდა მისულიყო ბაჩალეიშვილი, საკალმახე არის ზუსტად ვილა ალგეთის უკან. იქ კამერების ჩანაწერი, ანუ კამერა ჩაიწერდა თუ არა? აი მე ახსნი მე სად არის კამერა? რატო დაიბარეს იმ საკალმახესთან? ეს მაინტერესებს. იმიტომ რომ ეს ვილა ალგეთი დგას გზიდან მოშორებით, ჩასახვევში, ხეშიანი გზა ჩადის, ვილას ხელ მარცხნივ აქვს ავტოფარეხი შესასვლელი შენობაში. ანუ გააღებ, მანქანა დახურულია უკვე და დგას ცალკე. ანუ ვერავინ ვერსად ვერ დაინახავს. ახლა ამის შემდეგ რა ხდება ვილა ალგეთში? მივდივართ ჩვენ ხვდებ, აი ვილა, ნახე გვაქვს სურათი, ფოტო ნახეთ. აი ეს არის ავტოფარეხი. კარები იღება, მანქანა შედის და მორჩა, იხურება და მეტი არც არაფერი. ეს არის გიორგი ღარიბაშვილი, რატომღაც მე პატრონე იყო იქ, ჩვენი ჩასვლის მომენტისათვის. არ ჩანს კამერები არ სადრო იცოდეთ. ხო, კამერები იყო აქ, იმიტომ რომ ეს თან სასტუმროა და ქირავდება. მაგრამ ეხლა რა თქმა უნდა კამერები არ არის. რაც შეეხება საკალმახეს, ნიკა, აი ვილის უკანა მხარეს არის საკალმახე. ეხლა როგორ გამოიყურება საკალმახე? საკალმახე გამოიყურება შემდეგნაირად. გავერანებული ტერიტორია. გიორგი ღარიბაშვილი მე მიდასტურებს, რომ ხო, ქართულ ბანკიდან მას აღებული აქვს სესხი. მეუბნება შემდეგ ფრაზებს, რომ ოღონდ არ ახსოვს ვინ იყო ბანკის დირექტორი მაშინ, როდესაც აიღო ეს სესხი, მაგრამ სამაგეროდ იცის ბანკის დღევანდელი დირექტორის ხაინდრავა სახელი და გვარი, არ ახსოვს მისი კრედიტ ოფიცერის. ქართულში დღევანდელი დირექტორია ვინმე ხაინდრავა? კი, ნატო ხაინდრავა. და ამის შემდეგ ის ვერ იხსენებს თავის კრედიტ ოფიცერის გვარს და მეუბნება რომ 4 წელია ის ვერ იხდის ამ ფულს. ამის შემდეგ ვეკითხები რომ თუ ის 4 წელია ქართულ ბანკში ვერ იხდის კრედიტ, როგორ აღმოჩნდა კრედიტი თქვენთვის? მეუბნება რომ ჩავდე ქონება და ვეკითხები რომ ქართულ ბანკი ქონება ჩადე, საკალმახის გაკეთება მოგინდა და ვილა დააგირავი, ასე ვთქვათ, ასე არ იძლევა კრედიტებს. არ არის ჩვეულებრივი და ტრადიციული ბანკი. მაგრამ ნუ ამ კითხვაზე ის პასუხს არ ცემს, 4 წელია თუ არ გადაუხდია მას ამ ვილა ალგეთში აღებული სესხის თანხა
მაშინ რატომ არ არის ჩამორთმეული ტერიტორია რეალურად, ამასაც ვეკითხები. კითხვაზე პასუხი არ აქვს, ჩვენ ჩავდივართ საკალმახის ტერიტორიაზე და რა ხდება საკალმახის ტერიტორიაზე. ეს არის დაახლოებით ისეთივე სიტუაცია, რაც ჩაქარაშვილის საქმეზე ჩვენ აგარაკის უკან ვნახეთ. აბსოლუტურად დანგრეული და გავერანებული ტერიტორია, არის ორი ოთახი, ერთში დიდი სამბით, სადაც ქვირითი თუ რაღაც კეთდებოდა შეგვიყვანა, მაგრამ მეორე პატარა ოთახი გვერდით ბოკლომით დაკეტილი, რეალურად სანამ ჩვენ არ გავაღებინეთ, არ გაგვიხო. გვეუბნება, რომ ეს არის დაცვის ოთახი. დაცვის ოთახი, სადაც 4 წელია არავინ არ ყოფილა. 4 წელია არავინ არ ყოფილას პირობაზე ეს დაცვის ოთახი საკმაოდ საეჭვოდ გამოიყურება, იმიტომ რომ არის დალაგებული საწოლი, ტელევიზორი, ღუმელი, ეგრეთ წოდებული ფეჩი, რომელიც ჩვენ ფერად შენობაში ვნახეთ, სადაც რაღაცეები ახალი გამომწვარია, მათ შორის კოჩიც, რაღაც ანოტაციაც კი ვიპოვეთ წამლის ეს ადვოკატებს აქვთ ეს და მეც მაქვს, რა თქმა უნდა, ფოტო გეტყვით ამასაც და ამის შემდეგ, ესე იგი ძალიან და უცნაური და ყველაზე მნიშვნელოვანი ამბავი, რაც შემდეგ მე მითხრა თამარ ბაჩალიაშვილის მამამ. იცით რომ ცხედარი, რომელიც იყო მოთავსებული მანქანაში, მანქანაში იყო ბუზები, ჭიის კვერცხები და ასე შემდეგ. ბაჩალიაშვილის მამა მითხრა რომ ანალოგიური ბუზები და ჭუპრები მან ნახა აი ამ ოთახში. ძალიან მძიმე იყო, უმძიმესი სტრესით წამოვედი ნიკა, იმიტომ რომ შვილმოკლული მშობლები მიყავს. იცით რა, მე შევეცადე იმას, რომ აი რაღაც კვალიც არ დაგვეზიანებია, იმიტომ რომ გამოძიებას მე არ ეთქვა, რომ იცი რა თქვენ აქ ისე გადათელეთ რაღაცები, რომ ვერაფერი ვერ ვიპოვეთ. უმძიმესია, როდესაც შვილმოკლული მშობლები მიყავს სავარაუდოდ მათი შვილის მკვლელობის ადგილას. სავარაუდოდ მაღალი ალბათობით და დარწმუნებული ვარ, რომ ეს ასეა. როგორ შეიძლება მაგის ამოცნობა მოხდები, მაგრამ ამის შემდეგ რა ხდება? ამის ჭუპრი უბრალოდ აი რა ბუზები ანალოგიური არაერთხელ ვიყავი და ვეძებდი ისეთი ბუზები თუ რეალურად არის იქ და იქ არიანო და იმ ადგილზე მივედით თუ არა იმ წუთში იცნო ამ კაცმა და ეს დაიყო აი ეს ბუზები რაზეც საუბრობდი სერიოზული კვლევის საგანია, ამიტომ